მოგეს ალმებით მეგობრებო. დღეს დიდი დღეა. უпростоრად დიდი დღე ერთითვის წინ იყო, მაგრამ იმიტომ რომ ზარმაცი ვარ, დღეს ვდებ ვიდეოს. სოფლიოში უსწრაფესი მანქანა გახლავთ Mercedes-ი. დიახ, თქვენ სწორედ მოგესმათ, სრულიად მოულოდნელად 2020 წლის 4 ნოემბერს Mercedes-მა თქვა. საკმარისია Porsche-ს, Ferrari-ს და Lamborghini-ს გულაობა. Дроа мегаухте мефео да гахта კიდეც სანამ დაიწყებდეთ საუბარს მანქანებზე გთხოვთ აუცილებლად გამოიწეროთ არხი სულ ორი წამის საქმეა და არხის განვითარებისათვის ძალიან მნიშვნელოვანია ამიტომაც გამოიწერეთ არხი და დაიწყოთ Mercedes AMG GT Black Series map სოფლიოში ურთულეს ტრეკზე Nürburgring-ზე საუკეთესო დრო 6 წუთი და 43 წამი დააფიქსირა და Lamborghini Aventador SVJ-ის გვირგვინი წაართვა. ამას არავინ მოელოდა. Mercedes-ი არასოდეს ყოფილა ამ ტრეკზე უსწრაფესი და ვერც კი წარმოვიდგენდი, რომ Mercedes-ის AMG GT, რომელსაც ძრავი წინ აქვს და თან უკანა წამყვანია, აჯობებდა Lambos, რომელსაც ძრავი შუაში აქვს და თან 4-ვე წამყვანია. ამ ყველაფერთან ერთად Mercedes-ს 4-0 ვერვა турბოძრავი აქვს, ხოლო Lambos 6.5 V12 ძრავი და თან 4-ვე წამყვანის უპირატესობებითაც სარგებლობს Lambo. AMG GT როცა გამოვიდა იყო ძალიან კარგი სპორტსკარი, მაგრამ თავიდანვე ნათელი იყო ჩემთვის, რომ Porsche 911-ის ჯობდა. 911-ის სიზუსტეს, ფოკუსსა და სიმსუბუქეს უბრალოდ ვერ ედრებოდა ჩვეულებრივი AMG GT, მაგრამ Mercedes-ი არ შეეგუა მარცხს და დაიწყო ამ პლატფორმის დახვეწა და დახვეწა. როცა Porsche ყველაფერს მაქსიმალური სიზუსტით უდგება და ცდილობს ყველაფერი საუკეთესოდ გააკეთოს, Mercedes-მა GT Black Series სახით წარმოგვიდგინა მონსტრი, რომელიც 720 ხენისალას გამოიმუშავებს და 325 კმ/სთ ავითარებს. მაგრამ როცა მწვანე ჯოჯოხეთის გავლა გიწევს, მაქსიმალურ სიჩქარეზე უფრო მნიშვნელოვანი არა ამ ქვეყნიური მანევრი და მუხრუჭებია. ამიტომაც Mercedes-ის დაკიდების სისტემა ნაწილობრივ კარბონისგან არის გაკეთებული, რათა მანქანა საოცრად შეკრული და მსუბუქი იყოს. ფლენობაში GT Black Series არც თუ ისე მსუბუქი აღმოჩნდა, მაგრამ ჯოჯოხეთური სიმძლავრის დახმარებით მანქანის მძიმე ზონა სრულიად შეუმჩნეველი აღმოჩნდა. Porsche-ს სიმსუბუქეს და სიზუსტეს Mercedes-ის ბრუტალობამ აჯობა. საბენიეროს ვიდეო ჩანაწერიც არსებობს, თუ როგორ გადის Mercedes-ი ამ ტრეკს და რა თქმა უნდა, ამ ვიდეო ჩანაწერს იხილავთ ვიდეოს კომენტარებში ან ვიდეოს აღწერაში. აღსანიშნავია, რომ დიახ, Mercedes-მა მხოლოდ ერთი წამით აჯობა Lambos, მაგრამ თუ ნახავთ ვიდეოს, შეამჩნევთ, რომ Mercedes-მა ის გასაოცარი დრო ნოემბრის ნამიან დღეს დააფიქსირა და მანქანა სრულიად ქარხნ მდგომარეობაში იყო. როცა Lambo-მაც და Porsche-მაც ცოტათი აფერისტეს. კერძოდ Lambo მანქანა გადუგა, რაც უკვე აფერისტობაა, ხოლო Porsche-მ რადიო ამოიღო, რათა წონა შეემცირებინა. Mercedes-ი სრულიად ქარხნ მდგომარეობაში იყო და კონკურენტებისგან განსხვავებით არავითარი მაიმუნობა არ ჩაუდენია. ეს დღე ისტორიულია, რადგანაც Mercedes-ი არასოდეს განიხილებოდა როგორც უსწრაფესი ტრეკის ავტომობილი, მაგრამ ეს ყველაფერი დღეს უკვე შეიცვალა და Porsche-ს უსერიოზულესი კონკურენტი გამოუჩნდა GT Black Series სახით. რა თქმა უნდა, Porsche ან Lambo ამ რეკორდს ერთ-ორ წელიწადში მოხსნიან, მაგრამ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ Mercedes-ი გვირგვინს მარტივად არ დათმობს. ალბათ გაინტერესებს თუ რას აკეთებს BMW. ვერაფერს. სრულიად უშანსოდ არის BMW, რადგანაც მათი ყველაზე სწრაფი მანქანა M4 GTS არის, რომელიც 45 წამით უფრო ნელია ვიდრე ეს ავტომობილები. ამიტომაც რაღაც სასწაულის იმედზე უნდა იყოს BMW, რომ ისეთი სუპერკარი გამოუშვას, რომ ამათ კონკურენცია გაუწიოს. ეს იყო დღეისათვის სულ, დამიკომენტარეთ თუ მოგწონთ ასეთი ტიპის ვიდეოები და შეიძლება მომავალშიც გადავიღო. Auf Wiedersehen.